ჰოლივუდო მსახიობს ტომ ჰენქსსა და მის მეუღლეს რიტა უილსონს კორონავირუსი დაუდგინდათ. ამის შესახებ მსახიობი საკუთარ ინსტაგრამ გვერდზე წერს, როგორც ის აღნიშნავს, ამჟამად ცოლქმარი ავსტრალიის ქალაქ გოლდ კოსტის საავადმყოფოში იმყოფებიან. დაღლილობას ვგრძნობდით, თითქოს გავცივდით, ცხელების მსგავსიც გვქონდა. იმისათვის რომ სწორად მოქცეულიყავით, როგორც ეს აუცილებელია დღევანდელ მსოფლიოში, ჩვენ კორონავირუსზე ტესტი გავიკეთეთ და შედეგები დადებითი აღმოჩნდა, წერს ტომ ჰენქსი. ხოლო როგორც ავსტრალიური მედია წერს, ტომი და რიტა ავსტრალიაში ფილმის გადაღების გამო ჩავიდნენ. მსახიობი ახალ ფილმში ელვის პრესლის მენეჯერის ტომ პარკერის როლს ასრულებს. კეიტი პერი ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში საზოგადოების ყურადღების ცენტრშია. ჯერ მისი ორსულობის შესახებ გავიგეთ, შემდეგ კი 6 თვის არტისტმა საოცრად ენერგიული პერფორმანსი შემოგვთავაზა. მიუხედავად იმისა, რომ უამრავმა ვარსკვლავმა კორონავირუსის გამო კონცერტები გადადო, კეიტი პერი ავსტრალიაში იმყოფება, რათა ავსტრალიის ტყის ხანძრისთვის მიძღვნილ საქველმოქმედო კონცერტზე გამოვიდეს. სულ ცოტა ხნის წინ, 95 წლის კეიტი პაპარაცებმა წვენის საყიდულად გამოსული დააფიქსირეს. ვარსკვლავს ვარდისფერი ჰუდი ეცვა, რომელიც მის წამოზრდილ მუცელს ფარავდა. სწორედ ჰუდის ფერი გახდა ტაბლოიდებისთვის იმის ვარაუდის მიზეზი, რომ არტისტი გოგოს ელოდება. რამდენიმე დღის წინ, 99 წლის კრისტინა აგილერა ლოს-ანჯელესში ჯიმი ქიმელის შოუში იმყოფებოდა, სადაც საოცარი პერფორმანსითა და ლუქით გაიბრწყინა. თუმცა მანამ სანამ არტისტი წითელ კაბას მოირგებდა, ის ლოს-ანჯელესის ქუჩებში უმაკიაშოდ დააფიქსირეს. მომღერალს ბალენსიაგას შავი ჰუდი ეცვა, რომლის ფასიც 675 ევროს შეადგენს.